legal relations from it, please საქართველოს ორგანული ხელოვნების ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის 35-ე მუხლის მეოთხე ნაწილისა და ქალაქ-ზღვის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დებულების რეგლამენტის დამტკიცების შესახებ ქალაქ-ზღვის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2014 წლის 14 ივლისის ნომერ 1-ელი დადგენილების 99-ე მუხლის 1-ელი პუნქტის საფუძველზე მოითხოვთ გადააყენებულ იქნეს ქალაქ-ზღვის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე გიორგი თოდუა. ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის თანამდებობიდან. ამავე დროს საქართველოს ორგანული კანონის ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის 26-ე მუხლის მეორე ნაწილის დ პუნქტისა და ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დებულების რეგლამენტის დამტკიცების შესახებ ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2014 წლის 14 ივლისის ნომერ 1-ელი დადგენილების 99-ე მუხლის 1-ელი პუნქტისა და 51-ე მუხლის 1-ელი 51-ე მუხლის 1-ელი პუნქტის გეკვეპუნქტების საფუძველზე მოვითხოვთ მოწვეული ქალაქ-ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგგარეშეს ხდომა 2017 წლის 26 აპრილს ქალაქ-ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის გადაყენების მიზნით ჩვენ მიერ წარმოდგენილი დღის წესრიგის მიხედვით ქალაქ-ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგგარეშეს ხდომის დღის წესრიგი დანახი მოგახსენებთ ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრები საზო ხაცაცია, ვახტანგ გოგილავა, კახაბერ ფაცვანა, ნატალია შეროსელი. კი ბატონო, ეს არის გუნდის ერთობლივი გადაწყვეტილება. ამ გადაწყვეტილების მიღებისას ჩვენ ვიყავით ერთულოვანი. ჩვენ არანაირი პიროვნული დაპირისპირება ბატონ გიორგისთან არ გაგვაჩნია. ჩვენი ამოცანები, გუნდის და ბატონ გიორგის ხედვები, მიზნები, ამოცანები სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით მნიშვნელოვნად, აბსოლუტურად განსხვავებულია. გამომდინარე აქედან, ჩვენი გუნდის გადაწყვეტილებით, რათა საკრებულოს საქმიანობა უფრო ეფექტური იყოს, მივიღეთ შემდეგი გადაწყვეტილება. მარგოთ. ისა უკაცრავად ბატონ ნატალია, ხედვები განსხვავებულია. რაში გამოიხატება თქვენი გუნდის და ბატონ გიორგის ხედვების განსხვავებულობა? დებატების უფლება თქვენ არ აქვს. როგორ არ მაგრამ გავიგე საკრებულო. ერთი თუ ბატონ ნატალია, ჩვენ მნიშვნელოვანის გადაწყვეტილებას ვდებულობთ. იქნებ ვითხრათ, მე უნდა გადავწყვიტო ხმა მივცეთ არა გიორგის. ერთი თუ ძალიან ხო. მე ჩამოყალიბდი. არ ჩამოყალიბებული ხარ, შეკითხვა მაქვს. მე კვასი. თქვენ ამბობთ რომ ხედვებში გაქვთ განსხვავება, მე მაინტერესებს. მე დეტალებში არ შევეძიები, თქვენ ამის უფლება არ აქვთ. ვერ გავიგე რატო არ მაქვს, თქვენ გამოგაქვთ საკითხი, რომელსაც ხმა უნდა მივცე ან არ მივცე. თქვენი რეგლამენტი რატომ ბაქვს, მე ვერ გირჩევ, თქვენ რატომ ისე და ჩვენი გადაწყვეტილება გუნდის ერთობლივი გადაწყვეტილება მოგახსენებთ. არა, რატომ ისე არა? ის ქალბატონმა ნატალიამ ბრძანა, რომ ხედვებში არის განსხვავება, ამიტომ საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, რომელიც იყო ამ გუნდის წევრი, ამ გუნდთან ერთად მოვიდა ხელისუფლებაში, ამ გუნდთან ერთად იბრძვის, მიუხედავად იმისა, რომ სხვა პარტიის წარმომადგენელი იყო და კოალიციიდან გავიდა, მაინც ამ გუნდის, ესე ვთქვათ, ინტერესების ერთ-ერთი გამომხატველი იყო. დღეს გადაწყვეტეთ, რომ გადააყენოთ თანამდებობიდან. ამბობთ, რომ ხედვებია განსხვავებული. ამიხსენით რა ხედვებზეა საუბარი და მეც მივიღებ შესაბამის გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ეს არის ჩათვალეთ, რომ მთელი ამ საკრებულოს მუშაობის პერიოდში ყველაზე მძიმე გადაწყვეტილება, რომელიც უნდა მივიღოთ ჩვენ ყველა მეც. კარგით, მადლობთ. ორალურად ყველაზე მძიმე გადაწყვეტილება, რომ მე დავხვდები. მძიმე
ჩემი თავი პიროვნულად მე მასთან არანაირი ინტერესი არ მაქვს და არანაირი მეგობრული ურთიერთობის მეტი გადაგვეცე წერტილი არ მაქვს. აქედან გამომდინარე ქალაქის მუნიციპალიტეტს ყავს გუნდი, რომელიც მართავს და იღებს გადაწყვეტილებებს, რომელიც უნდა მიიღოს. ანუ გამოდის რომ ქართული ოცნების წევრი რომ არ არის, იმიტომ უნდა არა, თქვენ მოაფიქსირებთ ამას. ქართული ოცნების წევრსაც შეიძლება შესაბამისი პასუხი გავცეთ. მადლობა. რეგლამენტის დებატები არ არის გათვალისწინებული, ძალიან გთხოვთ. მომხრე ესა მიმართავ იურიდიულ კომისიას, მიმართავ ბატონ ნუგზავს, რომ დაიწყოს ფარული კენჩისყრის პროცედურა. პროცედურა. ვაცხადებ შესვენებას. ჩვენ რომელი ვიდა? დადიმა. ვაცხადებ შესვენებას. აი ესა ქართული ოცნების მიდგომა. არ გერდება და კარგად იყავით. ვერ გავიგე და გასწრო, თუ შეიძლება თასო, თასო. ადამიანს ათქმევი მოს ისე მაინც მოუს ვიდოდი. მე უბრალოდ მინდა ერთი რამ გითხრათ. ჩვენ მეგობრებო და კოლეგებო, განუჩვევათ იმისა, ვინ რომელი პარტიის წევრი ბრძანდება. ნატალია, თუ შეიძლება. მოდი რაღაცა ნატალია, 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 მაშინ ძალიან ხო საკრებულოს სამშობლოს მიუტიეთ ამბავს. დიახ, ბატონ გიორგის მოუსმინეთ. კი მესმის, ეს გადაწყვეტილება ბოლოში. ერთი რამ ვიცი და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მიუკვენავთ იმისა, ვინ რომელი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი ხარ თუ და მიუკვენავთ იმისა, თუ ვის რა პოლიტიკური გემოვნება გაჩნიათ. ვიცი ისიც, რომ უმრავლესობისთვის აქ იმ ადამიანებისთვის ვისთანაც ერთად ძალიან ბევრი რამ აკავშირებს. გამოცდილება ბრძოლაში, პოლიტიკურ ბრძოლაში, ოპოზიციაში ყოფნისას, მეორე უკვე ხელისუფლებაში ყოფნისას, ძალიან ბევრი, მე მგონია რომ კარგი საქმეები გვიკეთებია, ხო ასეა? და სწორედ აი თქვენი პიროვნებებიდან გამომდინარე, ყველას ძალიან კარგად გიცნობთ. და მე ეს ვიცი, რომ თქვენ ეს არ გინდათ, ჩემო მეგობრებო, აი ეს არის პრობლემა აქ. ნატალია აღნიშნა, რომ პიროვნულად არ აქვს ჩემთან არანაირი პრობლემა. არც აზოს აქვს და არავის არ აქვს და განსაკუთრებულად ვიცი დღეს მიუხედავად იმისა, რომ ვიდა ბათუმგან წლების განმავლობაში ბევრჯერ ასე ვთქვათ გვიპაეთრია სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით, განსაკუთრებულად რომ განიცდის ამას ვხედავ და ამისთვის მადლობას გიყვი პიროვნულად და მეგობრულად ამავდროულად. ამაში ტრაგედიას არაფერს არ ხვდებათ ბატონო გიორგი. მე გეტყვით ძალიან ძალიან მეგობრებო, უმრავლესობა ვიცით, მაგრამში ვხედავ ყველას ძალიან ახლო ერთად უთითოებს და მე გეტყვით რამეს. არ ინერვიულოთ თქვენს განწყობაში, იმიტომ რომ ვიცი აქ არც ერთი, არც პარტიები, არც პარტია კონკრეტული არაფერი რაღაც მაში არ არის, არაფერ შუაში პარტიიდან არაფერი არ მოდის. ეს არის უბრალოდ ორი კონკრეტული პიროვნების ეხა დღეს მე სახელ და გვარს არ დავასახელებ, ეხა მე მედიისტვი სხვა ასე. მადლობ, მადლობ ბატონო. მაგრამ ეს არის უშუალოდ ორი ადამიანის გადაწყვეტილება და ნუ ეხა ამაზეც რა პრობლემაა, ხა ამაზეც ვილაპარაკებს და თქვენ არ ნერვიულობთ, ყველაფერი უბრალოდ. თქვენ არ ნერვიულობთ ბატონო. უბრალოდ ის არის რომ ჩვენ წლების განმავლობაში იცით რომ ერთად გარკვეულ სამართლობის და ნუ სამართლოს დაკავშირებით პროცესის გზობა გქონდა, ხო ასეა? ნუ დღეს იკრიბებით რაღაც, მაგრამ ეს არ არის რაღაც ისეთი გლობალური საკითხი, ესე ლოკალური საკითხი და ორი ადამიანის ახირება. დიდი მადლობა, არ ინერვიულობთ. ცილი წამება არ არის საკითხი. ჩვენ მეგობრებად. გაიხარეთ. მადლობა, ვაცხადებ შესვენებას. მე გასაგებად ხუმრო არ ინერვიულობთ. არა, მე არ ინერვიულობ. შესვენება გასაგებია. სწორედ არის, სწორედ არის და პოლიტიკური სწორედ არის. ეხლა მე მეტყვი.